ჰეი, მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, მე თქვენთან ვარ მე უბო ვერონიკა. დღეს ჩვენ ვითამაშებთ ლუკასთან ერთად. მე გამარჯობათ მეგობრებო. და დღეს ჩვენ უნდა ვიპოვოთ ალმასი, არა ლუკა? ხო. ნამდვილად მე და ლუკას ვიმართლებთ ხოლმე და არა მგონია რომ ვიდეოში ხო, ერთხელ ვიპოვეთ, ჩვენ ვიპოვეთ უკვე არა 8 დაიმონდი. 8 დაიმონდი არა 8-ზე მეტი. იცი და მე ვიპოვე 1 6 ცალი. ხო. და მე კიდე სამი ცალი ვიპოვე. იმდენი დაიმონდები და დაიმონდების ხანაში ვცხოვრობდით, დაიმონდის ბლოკები. და ისმატი წაგვესალა ძალიან კრეატივში გადავიდა სამწუხაროა. მაგრამ საერთოდ არ მომიკვდავარ ვარ მე. მაგრამ მაინც არ არის ისე მაგრად მოწყენილი. მაგრამ აბზო იმდენი მიწვალე რომ თან ხეზე გავაკეთე და ვერ მიშოვე, მაგრამ მაინც გამიქრეს. შენ კიდე მაინერობ? ხო, მე მაინერობ. უკვე ვიპოვებ რა, ტუბი. უგლი არა, ნახშირი. ხო, ნახშირი. და მელოდე. მაინც არ ესე არის, სად მივდიხარ, რას აკეთებ ისე მალე? 22 ხე მაქვს. მოდი აქ უკვე ესტაკი გავაკეთე. სადა ხარ? ხმალს ვიკეთებ, ნაჯახს ვიკეთებ და კირკას. ვსო, მე ყველაფერი გავიკეთე ქვის. მოდი აი თავად საჭმელი მოიცადე აჰა აი მოდი ჩემოთ ესე. მოიცადე, ხელით იმას არა მოგივა საჭმელი თუ გადააგდო. თუ დააგდო საჭმელი. დააგდო. ძალიან კარგი. მეთქი რატო გამაგდო? გაგაგდო? ხო. ვა. შემოვედი. ჩემი კაცი თვითონ დადის, კიდევ კარგი. დაიცადე. კილკით რო კვლავ ეგ დამეცადე. ვსო, მე წავედი ახლა ცოტა ხე ავაგროვო მეც. აი ჩემ მთხვარი. მოდი აქ. ეგ არის. ეხლა ჩვენ გვჭირდება ექვსი ცალი ცხვრის. ო, რამდენი მთხვარია, მოდი ჩემ. საჭმელი ხო გვინდა? ღორის ხმა რატო არის? ღორი თან. ღორი იყო. ე, რას ქარა დავდივარ? ბიჭო, ღორი იყო. ვიცი. აა, შენ სხვანაირი მაინკრაფტი გაქვს, ხო? აჰა. ერთ სტაკამდე გვინდა ეს. რატო? აა, რო გავაკეთოთ? ნიკო, ეხლა ეგ წითელი რა დავინახე ლოგინი თუ რა არის? 1 2 მე ცხვარი ვიპოვე ნიკო. 1 2 ხო, მეც ვიპოვე ცხვარი. ჩესტი გვინდა და ნავი? ნავი დაგვჭირდება. ჩესტიც. ვა! ანა და ძალიან ბევრი ხე მქონდა და გამიქრა. მოგცემ. მაგრამ აღარა მაქვს, იმდენი ხე მქონდა. ეხა ჩვენ უნდა მოვკლათ ეს დამპარი ძროხჭკა. ხო, რამდენს ჯამ? როგორ გეტება ნამდვილად? სტეკი და დრაკონზე. სტეკი კი არა, უნდა გავიმომცა პირიქით. მე? მე ვლაპარაკობ ნორმალურად. უკვე მალე უკვე გავაკეთებ ქვის. წამოდი ლუკა ჩავთხარე და ქვები გავაკეთებ. მოიცადე, გავაგროვებ. მოდი. ჩემთვის სხვანაირი ქვებია. დოსკები კი. იმას ხეები? პატარები, წვრილები. ჩემთან რანაირი ხეებია. კიდე აქ 50-ს ავაგროვებ და ვსო. ვსო, მოიცადე? ნიკო ხო იცი ხე აქვს. 50 ხე მაქვს, ეს რამდენი დოსკები მაქვს მექნება. ოთივე გამოწეჩნა ხე და გაქვს ზაზღრა კი რადგან ნებისმიერი ვიდეო მიგონტო ჩემს არხზე, მოდი ავღოთ. ნიკო, სამი სტაკი და რვა, კარგი არის? ნიკო, კარგია? ლაიქი. ო, აქ კიდე ერთი ხე დაიგდო. კარგი. უკვე ერთი ხე დაიგდო ისე. დაიდროპა? ხო. მალე რო აქ ერთი ხე დაიდროპა. აი აქ სადღაც მინდა. მოდი ჩემთან. ნიკო, გაგვიმართე, ჯერ ესას თუ ვიპოვით, აქ უკვე არის ლავა და შეგვიძლია გავაკეთოთ ენდერ პორტალი. ენდერ 2 ეს ლავა ვიპოვე. ეს. უი, თორჩების გაკეთება შემიძლია? არ შემიძლია. ქვის მალე ერთი წალი. ნიკო, მე თვითონ ვიპოვე შახტა უკვე. ხო? ხო და უი არის. შეხტა თორჩები რო გვინდა მერე. მაგას ასე. მეტად საჭმელი შეწვა. ხო. ე, წამოდი აქ შახტასნაირად გავაკეთოთ. მოდი ჩემთან. ხო, მე იცადე, მოდი, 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 მოდი. უგლს ვაგროვ. ჩამოდი. მოდი აბა იმას. მიყდი სახლი შახტა. შახტა ხო. აი ეგ ყველაზე კაი სახლები არის, აი ეგ იმ დროს. სულ ძალიან ცოტა არის. ლოპა. თორჩები ო, არა, კი. თუ გინდა დაგიკეთებ. მაქვს მე. რაც მაქვს არ მჭირს. ჩავედი თურკინას იმას ვიპოვე, იმას ვიზამ გეტყვი. აქ მე ლუკა ნამდვილი კიბეები გავაკეთოთ რო არ არის, მაგრამ გაიგე? ხო, აქ ფუგლია, მაგრამ მაინც. სად ხარ ე? მაპზე არ ჩანხარ. ომშია. შევჭამ ომი შევჭამ. ნიკო. ჟელეზა ვიპოვე. ნიკო, ორი რკინის კირკა გავაკეთო? ორი ხმალი გამომივა ისე კიდე. ძალიან კარგია. არა ნიკო, შენს გამო იმას კი შახტა ვიპოვე, შენს გამო არ წავალ, ძალიან შვებით არის. სად ხარ? მე ცოტა ახლა ვერ მეგობრებო, ლუკა მოვა და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ვაგრძელებთ, ლუკა დაბრუნდა, ჩვენ ხე ვიპოვეთ. ნიკო, ჭანტება წყალი შემოვიდა. ნიკო, მოდი დაგექრათო იმას, დაიცადე, ჩემთან წყალია. ნიკო, ორი რკინის კირკა მაქვს, მოდი. დაიცადე. დაგიგდო. წყალი, თორჩები, მოდი ჩემთან ეჭა. რა არის? მოდი, წყალი დავაშვათ. აა! დავდე თორჩი. აი ესე წყალი დავაშვათ. ნიკო, მოიცადე დაგიგდებ რკინის კირკას. მედი. ჭანტება, აჰა, ამას დავდებ. ხო, დავდე. ნატყი. მანდა ესა გვინდა. ეს არ როგორც გვჭირდება. ვაქრავდეთ ეს. დაიცადეთ ეგ. მე ვიცი ახლა რას ვიზამ. ახლა. მოიცადე იმათ რკინის დაგიგდო ნიკო. დადე. აიღე რკინის. დაგიგდო. აი ეს ამაზე გამოვიყენოთ. თუ ვიპოვეთ ამას გამოვიყენოთ. მეც ხომ მინდა რკინა. ოთხი ჩასტეკია. მე უკვე გამო. ნიკო იმენა რკინის იმას და ვის. რკინის ყირკით არ მიცემია, მაგრამ დაიცადე. ჩესტი მაქვს, აი, დაიცადე ჩესტში, გაგებ რამოდენიმეს. აჰა, ორი ცალი სტეიკი შენ, ორი ცალი მე. მაგარი არის? მე თუ რამე არ მაქვს. დაიცა თორჩები დამიყარე. დაიცადე. ბოჩკები ავედოთ. უი, 14 ცალის დაკრაფტვა შემიძლია. უკვე ერთს ნიკო, აბა იმას იქ იმას რო გააკეთე იქ რაღაცა. დაიცა, ჩამო. ბიჭო, აქ წყალი არის, ე. სადღაც ჩადიხარ? ჩავიდე იქ? რა დიახ, წამო რა. არა ხვიდე ზემოთ. მოდი იმას ზემოთ ავიდე იქ იმას შახტა-შახლეო გინდოდა აგე. არა, არ გვინდა. აი აქვე ვცხოვრობ და ხო, მერე იქ გავაკეთოთ, რო ჯერ აქ ვიმაინეროთ და აა, კარგი, ჩავიდეთ ქვევით. დაიცადე ეს თორჩები ეს უნდა. დაიცადე. სადა? ორი, ოი, ის რა. შვიდი. ნიკო, ერთ სტაკამდე მაქვს და ერთი სტაკი და 19 ცალი მაქვს თორჩ. კარგია. სადღაც მივდივარ. სად მიდიხარ? სად ხარ? წყალია, წყალია. სად ხარ? მე მანდ არ ვყოფივარ. სად ხარ? უბო. მე ხო მაგას წყალში ჩავდივარ ნელა. მაგ თორჩი აღარა მაქვს. დავქრათ. აქ მე და მაგიტან თუ გინდა. მე მაქვს. აქ ხო არის წამყევი ხო? წამო. მე მოვალ. მოვდივარ. ხო ეგა, ხო მიხედა. მოიცა ნიკო, არ წამო ნიკო, მთლიანად იყავი აქ, ლავა არის და წყალი არის, შეიძლება იმას ჩავარდეთ. რკინა არის აქ. მოდი ჩემთან. აა, ტუპიკია. ეს წამშია. და სულ ლავა, არ ჩავარდი. მოდი ჩემთან. ეჭა, ეხლა ჩვენ გვინდა ბლოკი, უბრალოდ რკინა. ხის არა, ხის ბლოკი არა. ეჭა, მაგ ობსიდიანებიცაა. ნიკო, რკინა ვიპოვე ერთი ცალი. ხმალი შემიძლია ნიკო, შეიძლება აქ იყოს ალმასი. ალმასი, ხო, გათხარი, უბრალოდ ლავა არ შემოგივიდეს. არა, იმას აქ ქვებს დავდებ უბრალოდ ნელ-ნელა. გაიცა, გაიცა. ყველაზე მაგარი, იცი რა ქნა გამო. აი აქ ერთი ავხტეთ და აქ დავდათ ერთი ცალი. ო, ნიკო, მოდი ჩემთან ერთ წამ მოდი. მოიცადე. კარგი. ჩემს გვარად დადექი, მოდი. ნიკო, მოიცადე, კარგად გამოდის. კაი ტაქტიკა მაქვს. მეც მაგარი ტაქტიკა მაქვს, მოდი. ნიკო, ნელ-ნელა მივდივარ. მოიმე. ხო, მე შენი არ ჩავარდე ლავაში. დავაშე. ახლა აქედან ეს. მე მე. ასე ამას ვატეხავ მე. ნიკო ჟელეზნი კირკით არ ტარდება და ქვის ჟელეზნი კირკი და მერე წყალი უნდა შევუშვა, მაგრამ მაინც რა მნიშვნელობა აქვს. მე იმას სხვანაირი ლავა აქ რატო არ ამოვასწრე? და მე სხვანაირი ტაქტიკა არ ჩავარდი. ცოტა. რა ქვემოთ არ ჩათხალე. ხო რა სულ არ შეიძლება, იმიტომ შეიძლება ეგრე ჩავარდე. მეცადე არაფერი არა ქვემოთ. ოპა. ქვემოთ არაფერი არა იყო. რო ჩავთხარე. ნიკო, ლავა არის. ხშირად იყო. ნიკო, ლავასთან ერთად იმას უეჭველი უნდა იყოს ახლოს. ხო, ესეთ ადგილებს შერხვი. აა, მან ჩავარდი. კი, მაგრამ მერე კიდე კაი რო წყალი არის მაინც ახლოს. გრავია. რა იცი, ამ მაგას მაგითი არ ტეხავ. და იცი რა და და ისევ ჩამო გრავი დაეცა ლავას. და კიდე გრავი არის. აა? იცი რა წავიდა, მე რო დავკრახდე. ახლა ნაჯახი დამიქრა, მაგა დავპირ. ესე ხო. ესე დიდი ხალი რომ ე, ისა, ე, იცოდე. ე, მეგობრებო. ეს მოვწეხო. სხვა მხრიდან ცოტა სხვანაირად წავალ. ო, ნიკო, ვიპოვე. ნა, ეგ მეც ვიპოვე. რედსტოუნი ან რედსტოუნი ვაფშე არ წმინდა რა. რედსტოუნს მეგობრებო, ვინც არ იცით რო ტეხავთ, იღებს ალმასის ფერს. დაგვჭირდება რედსტოუნები. ლავა, განმოდის ნიკო ფრთხილად. დაგიცავ. გაიცადე, გატეხე, გატეხე. გატეხე, ერთ წამ წყალს შემოვუვედი. კიდე ხომ ლავა ჩავარდი. აჰა. ეს წამ. არ გადმოდის. ო, არ გადმოდის. პუი, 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 პუი. ერთ წამ. აქ დავდოთ კიდე პეჩკი. რაღაც ლამაზ ჩამომაგდა. კარგია აქ იმას რო არ. მეთქი ახლა იმას, აი ის არის მეთქი ახო ალმა დაიმონდი და იმას უგილი ესა ჩავარდი. დაიმონდი და კაი ცხოვრება. მე ჩავარდი წინაყარ. კაია რო ჟელეზნი კირკა მაქვს, ვაიმე რკინის კირკა გამიმართა. მეორე რკინის კირკა მაქვს ნიკო. თვითონ გამიჩნდა. აჰა, მასაც კი რო გავიქცე. და მე არა. მე ლავას ვაშორ. შენ რო გაგივიჩნდეს მერე ვიცი. აი აქ ვიცხოვროთ. კინაღამ ლავა ჩავარდი და მაგიტო მაგიცი. კინაღამ ლავა ჩავარდი და მაგიტო. გამო! აქ კიდევ ერთი ლავა არის, შეი ჩავაქრობ. აი ეს. ვერ წამ გამოდი. ამის ქვემოთ კიდევ ლავა არის? კი, ვიკო, ამის ქვემოთ კიდევ ლავაა. ნიკო კიდე ჩობანს ეკრული. რატო? რამდენი ლავაა გადაო? ამის ქვემოთ ლავა არის, სადაც ქვევით დავდე. ეხლა მე ქვევით ხრი და ვაფშე არა ლავა. არა, ეხლა კი არის ლავა. ოი, ვერ გვშავს. აი ცადე. აჰა. ნაღამ რატომ გაჭრა ჩემი ნიკო მოდი. ე ლავა რო შემოგივიდეს. ლავა შემოგივა. და დახური. რო შენი ა მოიცე არა მოკოდებოდი მე რო არ არა ნიკო მოიცა გადი მოიცა ერთი წუთი. არაფერი არ თუ რამეა ბლოკი. არ გადმოდის ლავა. გაბაგა. ნიკო შეხედე ლავა არ გადმოდის. რაიმე? კი. როგორ გეკადრება? ა, მე გული გამისკდა, არ გამოდის. აღარ გამოდის. აი გამოდი და ან ვიცი. ო მაგარია. პირად ხედავ ლავა არ გადმოდის. ლავაში რო იკატავო ეხლა. ლავაში რო ჩავდე. ლუკა! რას აკეთებ? არაფერს. ნუბო. ბედროკამდე ჩავედით, ნიკო. ბედრო რა? კაი, კიდე კარგად იყავი. კი. კაი, მოგატყუილე შუქს იმას. არა, ჟელეზო აქვს და ჟელეზოდ კი არა. ნიკო, შეიძლება აქ უგლთან ერთად იმას იყოს იმას. ალმაზ დაიმონტი, ხო, დამავიწყებ. თუ რამეა მეორე. შენ მასწავლებ. შენ კი არა, ჩათებში მაქვს ყურები. მე რა ეგრე იმას მეც გასწავლებ. კი. რა დაიმონტი, ეხლა 6 დაიმონტი ვიპოვეთ, პროსტა ეგ რკინის კირკა. წავიდოდა. მე რკინის კირკა რო არ ქონდეს და დაიმონტი რო იპოვო. კი. მე მგონი ხა ჩვენ ტყუილად ვქრით აქ. არა მგონია რომ აქ დაიმონტი იყოს. კი, არა ნიკო, ნიკო, მე ვიპოვით. მე მეც მახსოვს, მე დასაჭე ასე ვიპოვეთ. მაგრამ დაიცე ზემოთაც ათხარე ცოტა. აა, რა უნდა? ბეღურა. ნიკო ბეღურა ხარ? მეგობრებო, მოკლედ ცოტა ხელ დაძაბული მომენტია. ო მე რო ჩემ ვიდეოებს იმას ვაკეთებ, მე იმას ხმას ვტივე ხოლმე. ეგ რო თმებს რატო ვიდებ მაშინ ესე. დაიმონდი. ამის შემდეგ მეგობრებო, ლუკა დადებს. მეგობრებო, ეხლა დაიმონდი რო ვიპოვოთ, ცოტა გავაფრე. უი, კიდევ კაი მეორე ქვის კირკა მაქვს. ნიკო, ჟე მე მაგას ამას აგერა ვთქვი, რედსტონის შეიძლება იყოს იმას. კი, ვეჭველი. ხო, მოიცადე, გავტეხოთ. Не думаете? Тогда как вообще произошла аспирация? დაიცა. გატეხე რედსტოუნი. Я навещал ее каждый месяц, я знал, что ей трудно глотать. Ваш персонал ა, знал, что არა. ей трудно глотать. გაიცადე. С этим разобраться? Несомненно. Еще бы. მოდი, არაფერი არ მინდა მაინც. Доктор Роуэн в таком состоянии, потому что вы не удовлетворяли ее природный... Эй! Доктор Холстед. ნიკო, ერთხელ YouTube-ზე იცი რა ქნა? ჩიტერი იმას იმას სიძლიერე იმას ჩიტერი ხო ჩართო? ხო გატეხა. ბედროკს ვაფშე ვერაფრით ვერ ტეხავ? აი იმას იუთუბერი ახლა ძალიან დიდი ხანი რო ძალიან დიდი ხანი ხო, შენ რომ ანახე. ხო, იცი რამდენი უკვე 12,000 ჯერ იმას შვებოდა ეს არ ტყამდა. აუ თან ღამეს ვაქენებ. ღამესაც შვებოდა დილას ედოლებოდა კი. ხო რა. ე ავტომატურ ეტყემა ხო? არა მე თვითონ იჯდა ვარ და მთელი დღე. და ეგ იმას უკვე იმას რომ კი შეიძლება კრეატივიდან დაასპამებო. ნიკო, შენ. ჭკუაზე გამოდიოყარ ჩემთან იმას. მოიცა, მე თვითონ გავტეხე შეიძლება. ეხლა ლავა რო დამეცეს აქედან. ცოტა გამოიწი აბა. არ არის. აქვე იქნება ხო? გაიწიე. აქვე ახლოს. გაიწიე. გაიწიე ბიჭო. შენ გაიწიე მე მიპოვე ადგილი. მოიმე. ეხლა ბედროკის ტუპიკია. გაიცადე. გაიწიე. მაგის მაგის იმას მინდოდა. Доктор Роланд только не дала. მეგობრებო, ეს ადგილი არ მოგვეწონა ბედროკამდე ტყუილად ჩამოვედით. ეხლა ავალთ და მე არა ვარ. დაგვიბრუნდებით. მე არა ვარ სამ.